მოგესალმებით, კიდევ ერთხელ თქვენ უყურებთ კურიერს 10 საათზე, მე ანუკა ქინქლაძე ვარ. გამწოდება თუ არ ავითარება კიდევ უფრო ახლო აღმოსავლეთში ისრაელის პრემიერ-მინისტრის სიტყვების საპასუხოდ. ირანის შეიარაღებული ძალების შტაბის უფროსი ამბობს, რომ თუ თეირანის წინააღმდეგ თელავევს რეაგირება ექნება, სარაკეტო შეტევა განმეორდება კიდევ უფრო გაძლიერებული ინტენსივობით და ამჯერად ისინი იერიშს ისრაელის მთელ ინფრასტრუქტურაზე მიიტანენ. მანამდე ბენიამინ ნეტანიაჰუმ განაცხადა, რომ გასულ ღამით თელავევზე ძლიერი შეტევით ირანმა დიდი შეცდომა დაუშვა და ამისთვის საფასურს გადაიხდის. თუკი ისრაელს სურს გააგრძელოს ეს დანაშაულები ან სურს რაიმე გააკეთოს ჩვენი სუვერენიტეტისა და ტერიტორიული მთლიანობის წინააღმდეგ, მსგავსი ოპერაცია რამდენჯერმე გაძლიერებულად განმეორდება და სამიზნე მთელი მათი ინფრასტრუქტურა იქნება. დღეს ირანმა დიდი შეცდომა დაუშვა და ამის საფასურს აუცილებლად გადაიხდის. ეს თავდასხმა ჩაიშალა ისრაელის საჰაერო თავდაცვის სისტემის წყალობით, რომელიც მოწინავია მსოფლიოში. მე მოუწოდებ მსოფლიო ლიდერებს გაერთიანდნენ თეირანის წინააღმდეგ. ისინი უნდა დადგნენ ისრაელის გვერდით. არჩევანი არასოდეს ყოფილა ასეთი ნათელი ტირანიასა და თავისუფლებას შორის. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რათა მივაღწიოთ ომის ყველა მიზანს, უპირველეს ყოვლისა ჩვენი მძევლების დაბრუნებას. მნიშვნელოვანია, რომ უზრუნველყოთ ჩვენი არსებობა და ჩვენი მომავალი. გასულ ღამით ირანმა ისრაელის მიმართულებით 200-მდე რაკეტა გაუშვა, მათი უმეტესი ნაწილი ისრაელის საჰაერო თავდაცვამ შეერთებული შტატების დახმარებით შეაჩერა. სხორპლის შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება, თუმცა ისრაელის უშიშროების ოფიციალური წარმომადგენლის თქმით, იყო რამდენიმე დარტყმა და მიმდინარეობს ზარალის შეფასება. ირანის ისლამური რევოლუციის გუშაგთა კორპუსის განმარტებით მათი თავდასხმა ფოკუსირებული იყო ისრაელის უსაფრთხოებისა და სამხედრო ობიექტებზე და ეს გახდათ პასუხი ჰეზბოლას ლიდერის ჰასან ნასრალასა და სხვების მკვლელობაზე. თავდასხმის შედეგად მიღწეულ გამარჯვებაზე გაკეთდა განცხადებები ირანის სახელმწიფო ტელევიზიით. თეირანის ქუჩებში მოეწყო საზეიმო მსვლელობაც. თელავევზე სარაკეტო იერიში დაგმეს ისრაელის საერთაშორისო მოკავშირეებმა. შეერთებული შტატების პრეზიდენტმა ისრაელს კიდევ ერთხელ გამოუცხადა სრული მხარდაჭერა. ჯო ბაიდენის თქმით, შეერთებული შტატების სამხედროების დახმარებით ისრაელმა შეძლო ირანის შეტევის მოგერიება და ეს მხარდაჭერა გაგრძელდება. ანალოგიური განცხადება გააკეთა ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა და საპრეზიდენტო კანდიდატმაც. კამალა ჰარისის თქმით, ირანის საშიში და დესტაბილიზაციის ძალა ახლო აღმოსავლეთში და ის მხარს უჭერს ბაიდენის მიერ ამერიკელი სამხედროებისთვის გაცემულ ბრძანებას ირანული რაკეტების ჩამოგდების თაობაზე. მიმდინარე მოვლენებს გამოეხმაურა ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრი კეირ სტარმერმა. დაგმო ირანის თავდასხმა ისრაელზე და თელავევის მხარდაჭერა გამოუცხადა. სოციალურ ქსელში ირანის ისრაელზე თავდასხმა დაგმეს ევროსაბჭოს პრეზიდენტმა შარლ მიშელმა და ევროკავშირის უმაღლესმა წარმომადგენელმა ჯოზეფ ბორელმა. მიშელის თქმით, ომი არავის ინტერესში არ არის და ევროკავშირი მზადაა მხარი დაუჭიროს დეესკალაციას მშვიდობიანი მოსახლეობის სიცოცხლის დასაცავად. ბორელმა ყველა მხარეს მაქსიმალური თავშეკავებისკენ მოუწოდა. საქართველოს მოქალაქე, რომელიც ისრაელში ტერორისტული თავდასხმის შედეგად დაიჭრა, კლინიკაში გარდაიცვალა. ინფორმაცია საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო ადასტურებს. შემთხვევა თელავევთან ახლოს, ქალაქ იაფაში ირანის მხრიდან შეტევის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე მოხდა. ორმა შეიარაღებულმა პირმა ცეცხლი რკინიგზის სადგურზე გახსნა. დაიღუპას უმცირე 7 ადამიანი არიან დაჭრილები. რამდენიმე მათგანის მდგომარეობა კრიტიკულია. თავდამსხმელები სამართალდამცველებმა გაანეიტრალეს. საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, კლინიკაში იმყოფებოდა საქართველოს კონსული. უწყების ცნობით დაწყებულია მუშაობა დაღუპული თანამემამულის საქართველოში გადმოსვენების შესაძლებლობაზე. ისრაელში განვითარებული მოვლენებიდან გამომდინარე, შეფერხებით მუშაობს თელავივის აეროპორტი. რეისები დაგვიანებით შესრულდა, მათ შორის საქართველოს მიმართულებითაც. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში თელავივიდან ჩაუფრენელი მგზავრები კურიერთან გუშინ ისრაელში განვითარებულ მოვლენებს იხსენებენ. მათი თქმით, მდგომარეობა დაძაბულია, თუმცა კონტროლს ექვემდებარება. ძალიან რთული ვითარება იყო, თუმცა თავდაცვის სისტემამ და რკინის გუმბათმა კარგად იმუშავა. განგაშის სიგნალის ჩართვისთანავე მოსახლეობას მოუწია უახლოეს თავშესაფარში თავის შეფარება. გარკვეული პერიოდის განმავლობაში დაკეტილი იყო საჰაერო სივრცე. მგზავრების ნაწილმა ვერ მოასწრო ბორძი ასვლა, თუმცა მოგვიანებით აღდგა რეისები და მოახერხეთ ქვეყნის დატოვება. საშიში ისეთ რა არის, ის არის, რომ არ იცი რა იქნება, თორე თუ ეხლა სახლში ხარ ან ისეთ ადგილზე ხარ, სადაც შეგიძლია რომ შეაფარო შენ თავს თავი, ესე იგი ისეთი ოთახებია, სადაც იკეტება კარები ბოლომდე და იქ ვერ ხვდება ვერაფერი.
Ratma, unda tu eha kide arshimo varda kide raketa da ragat sar mukta sashineleba. Aeroporti chwenu qavta idu cifri shiguindo da esegi qidulob de tragasta sachukrebsta shegu qanes maksani kuya ise totaq sada cheni malebi da ik vijekit skoga mesizeli ormoza khuti tsoti to ormoza ati tsoti. Amjomat aravin ar gadis chvolebrivat ari prenebi qolaperi chvolebrivat mushaobs ubralot nu iqo ragat periodi ratma unda rotsa qola sheshidebuli iqo araperi shrola ar aris ubralot ფრენები გადაიდო და აგვიანდა ზოგიერთი ფრენა გაუქმდა. ჩვეულებრივად მიმდინარეობს ყველაფერი აბსოლუტურად შეზღუდულია წერტილოვნად ყველაფერი. ჩვეულებრივად მუშაობს ყველაფერი. Спецоперациები თბილისში სამართალდამცველებმა ღამით ერთდროულად რამდენიმე ღამის კლუბში რეიდი ჩაატარეს. Თაღლითობისა და გამოძალვის ბრალდებით დაკავებულია 14 პირი. გამოძიების ინფორმაციით ისინი უცხო ქვეყნის მოქალაქეებს სხვადასხვა მეთოდით თანხას ძალავდნენ. საქმეზე გამოძიება გრძელდება, არ არის გამორიცხული დაკავებულთა წრე გაფართოვდეს. ამ ეტაპზე დაკავებულია თაღლითობის და გამოძალვის ბრალდებით 14 პირი. ეს მოქალაქეები უცხო ქვეყნის მოქალაქეებს თაღლითურად ძალავდნენ ფსიქოლოგიური და სხვადასხვა ძალადობრივი მეთოდებით თანხებს. შეკვეთილი პროდუქციის ანგარიში როდესაც მოქონდათ, ერთ ნულს უწერდნენ. მაგალითისთვის 300 ლარს როდესაც შეუკვეთავდა 300 ლარის პროდუქციას მომხმარებელი, უკვე გადახდის ანგარიშწორების დროს მოქონდათ 3000 ლარიანი ჩეკი. გაუქმდება თუ არა არასამთავრობო ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს გაცხადებული საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციის სტატუსი. ამასთან დაკავშირებით ანტიკორუფციული ბიუროს ხელმძღვანელი რაჟდენ კუპრაშვილი ერთ საათში დაგეგმილ ბრიფინგზე იტყვის. შეგახსენებთ, გუშინ პრემიერმა მოუწოდა ანტიკორუფციულ ბიუროს გაუქმო საარჩევნო მიზნის მქონე ორგანიზაციის სტატუსი საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოსა და სხვა შესაბამის სუბიექტებს. კობახიძის განმარტებით ჩექნულ ვითარებაშეს ნაბიჯი სახელმწიფო ინტერესებისთვის და საარჩევნო პროცესში გარე მანიპულაციის თავიდან ასარიდებლად არის მიზანშეწონილი. პრემიერის განცხადებასთან დაკავშირებით დამატებით განმარტებებს ითხოვს ოპოზიცია. კობახეთის ინიციატივა სრულ მხარდაჭერას უცხადებს მართველი გუნდი. ის რომ თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების პასუხისმგებლობა აქვს ქართულ უცნებას, ეს საყოველთაოდ ცნობილია და ის რომ არჩევნების თავისუფალი და სამართლიანი ჩატარების პირობა მას აქვს დადებული, ესეც ჩვენი დასავლური პარტნიორებისთვის ძალიან ნათელია, ისევე როგორც საკუთარი ხალხისთვის. და ახან იმის თქმა ბატონი კოპრაშვილის მხრიდან რომ მხოლოდ ის არის მართალი და შემგმირებელი კოპახიძის მხრიდან იმის ძახილი რომ არა ამჯერად შეცთა, ეს კიდევ ერთხელ აჩვენებს იმას თუ რამდენად მყიფია მათი ძალაუფლება. არაფერი არ შავდება იმით რომ სხვადასხვა ინჟინერები დააკვირდებიან არჩევნებს. ყველას გესმის, რომ ისინი პოლიტიკურად მიკაზებულები არიან, მაგრამ ეს ნორმალური არის. არ არსებობს სამყაროში ადამიანი, რომელიც ნეპოლიტიკურად ნეიტრალური. ჩვენ სწავლობთ ოლქებში და უბნებზე წევრები და ყველა მათგან მიკაზებულია პოლიტიკურად, ამას არ მალავთ და აქედან გამდინარე ვის შეაფასებს მაგალითად ინჟინერების დასკვნას, უბრალოდ ეცადნება, რომ ერთი ინჟინერი ასეთ პოლიტიკური პოზიციიდან აფასებს მეორე ინჟინერი ასეთ. რა თქმა უნდა, მისასალმებელია ბატონი პრემიერის ეს მოწოდება, ვინაიდან ნაკლები სასპეკულაციო დაუტოვოთ, როგორც გარე აქტორებს, ისე შიდა აქტორებს, იქიდან გამომდინარე, რომ ხა ქალბატონი გიგაური ისედაც ლუსტრირებული არის საზოგადოებაში, ყველამ კარგად იცის, რომ მის დასკვნას არანაირი ფასი არ ექნება, იგი არის პოლიტიკურად ანგაჟირებული ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი და შეგახსენებთ, რომ იგი იკავებდა ძალიან მაღალ პოზიციას ნაციონალური მოძრაობის რეჟიმის დროს ძალოვან სტრუქტურებში, თუმცა კი ბატონო დააკვირდეს და შევხედოთ, რა დასკვნას დადებს, ხა წინასწარ მე ახლობის მოლოდინი მაქვს ხა მის დასკვნასთან დაკავშირებით. მათ აქვთ გადაწყვეტილი როგორც ჩანს რომ ამ არჩევნებში ჩაერთონ უკვე ღიად როგორც პოლიტიკური აქტორები ამხრივ კანონმდებლობა ითვალისწინებს რომ როდესაც კონკრეტული ორგანიზაცია ან პირი გაცხადებული არის როგორც ღია პოლიტიკური ინტერესების გამტარებელი ამხრივ შესაბამისი გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს ანტიკორუფციულმა ბიუროს თუ კი იქნება მსგავსი გადაწყვეტილება მიღებული ეს იქნება მიღებული ჩვენი მოქალაქეების ჩვენი ქვეყნის საუკეთესო ინტერესებიდან გამომდინარე. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს გლდანის დელეგატმა მოსახლეობასთან მორგი წინასაარჩევნო შეხვედრა გამართა. ვლადიმერ ბოჟაძე ადგილობრივებს გლდანის მეორე მიკრორაიონში არსებულ სკვერში რაინის მაჟორიტარ დეპუტატთან და ადგილობრივი ხელისუფლების სხვა წარმომადგენლებთან ერთად შეხვდა. მართველი გუნდის წევრები შეკრებილებს ქართული ოცნების სამშვიდობო პოლიტიკასა და ინიციატივებზე ესაუბრნენ.
საუბრეთ იმ გამოწვევებზე, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას და რამ არჩევნების მნიშვნელობაზე, რომელიც ტარდება 26 ოქტომბერს, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ყველა მორჩეველი მოვიდეს არჩევნებზე. იყო შეკითხვები ქვეყნის არამხოლოდ ჩვიდობასთან, არამედ სტაბილურობასთან დაკავშირებით და აქაც ბუნებრივია, ვერც ქართველი ხალხი და ვერც ქართული სახელმწიფო ვერ დაუშვეს ქვეყანაში არეულობას და დესტაბილიზაციას. მნიშვნელოვანი შეხვედრები იმართება გლანის რაიონში, ამჯერად იმყოფებოდით მეორე მიკროში, სადაც შეხვედრა გამართეთ მოსახლეობასთან, საუბარი შეეხო როგორც ადგილობრივ პრობლემებს, ასევე ზოგად პოლიტიკურ საკითხებს, რომელიც ჩვენ ქვეყანაში მიმდინარეობს. მოსახლეობა ერთხმად თანხმდება, რომ მშვიდობას და სტაბილურობას, ქვეყნის განვითარებას ალტერნატივა არ აქვს. ახალი ისტორიული მაქსიმუმი კეთილსინდისიერების ინდექსით საქართველო მსოფლიოს საუკეთესო 30-ეულშია. საქართველომ შეფასებით 10-ბალიანი სისტემით 7.5-ზე მეტი ქულა მიიღო, რითაც 32 ადგილიდან 39-ზე გადავიდა. აღნიშნული მონაცემი ქვეყნისთვის საუკეთესო სარეიტინგო პოზიციაა. კეთილსინდისიერების ინდექსი აფასებს კორუფციის კონტროლს, ის დონეს ქვეყანაში. ინდექსი იკვლევს სახელმწიფოს კეთილსინდისიერი მმართველობის პრაქტიკას, სასამართლოს დამოუკიდებლობასა და პრესის თავისუფლებას, ადმინისტრაციული ტვირთის სახელმწიფო ანგარიშის ვალდებულებისა და გამჭვირვალობის მაჩვენებლებს. აღნიშნულ რეიტინგში საქართველო უსწრებს ევროკავშირისა და ნატოს წევრ ჯამში 11 სახელმწიფოსა და ევროკავშირის წევრობის კანდიდატ ყველა დანარჩენ ქვეყანას. კვლევის მიხედვით განსაკუთრებული წინსვლა საქართველოს სასამართლოს დამოუკიდებლობის ინდიკატორის მიხედვით განიცადა. აქ ქვეყანამ სარეიტინგო პოზიცია 21 საფეხურით გაიმჯობესა და ის 57 ადგილიდან 36 პოზიციაზე დაწინაურდა და ევროპის საუკეთესო 20-ეულშიც მოხვდა. მსოფლიოში საუკეთესო შედეგი აჩვენა კიდევ სხვა 10 სახელმწიფოსთან ერთად, თანაბარი ქულით საქართველოს ადმინისტრაციული გამჭვირვალობის კუთხით. საჯარო კეთილსინდისიერების ინდექსი ევროკომისიამ გამოაქვეყნა და ის ევროპის ანტიკორუფციული კვლევების ცენტრმა მოამზადა. საქართველოს სავია ბაზარზე კიდევ ერთი ევროპული ავიაკომპანია შემოდის. მომავალი წლიდან თბილისის მიმართულებით ფრენებს ტრანსავია ფრანსი იწყებს. ფრანგული ავიაკომპანიის თვითმფრინავები პარიზი, თბილისი, პარიზის მიმართულებით პირდაპირ რეგულარულ რეისებს 2025 წლის 9 აპრილიდან კვირაში ორჯერ შეასრულებენ. EFAS Skylem ჯგუფის წევრი ავიაკომპანია ტრანსავია ფრანსი პარიზის მიმართულებით კვირაში ორი სიხშირით, აეროპორტი ორლის მიმართულებით იფრენს. ჩვენთვის აღნიშნული ავიაკომპანიის შემოსვლა ძალიან მნიშვნელოვანია ბაზრების დივერსიფიკაციიდან გამომდინარე და რა თქმა უნდა ეს ხელშეუწყობს ჩვენი ქვეყნებს შორის მიმოსვლას და თავისუფალი ბაზარი, თავისუფალი კონკურენტული გარემო უზრუნველყოფს კიდევ უფრო მეტ ხარისხს და დაბალ ფასებს. ხეთყის უკანონო მოპოვების ფაქტი გამოავლინეს შიდა ქართლის სატყეო სამსახურის თანამშრომლებმა. ხაშურის რაიონის სოფელ ხციში საკარმიდამო ნაკვეთში დამონტაჟებული რეგისტრირებული სახერხი სამხროს ტერიტორიაზე აღმოჩენილია უკანონოდ მოპოვებული საერთო ჯამში 50 კუბურ მეტრზე მეტი სხვადასხვა სახეობის ხის მასალა. სახერხი დაილუქა, მასალების შემდგომი რეაგირების მიზნით გადაგზავნილია შესაბამის უწყებაში. ადგილობრივი მკვიდრის საკარმიდამო ნაკვეთში აღმოჩენილია უკანონოდ მოპოვებული სამასალე მერქანი და უკვე გადამუშავებული პროდუქტი ფიცარ. კანონდარღვევის მიმართ შედგა სამართალდარღვევის ოქნი. დაილუქა რეგისტრირებული სახერხი საამქრო, ხოლო მასალები გადაგზავნილია შემდგომი რეაგირების მიზნით შესაბამის უწყებაში. ქართული ოცნების მხარდამჭერი ღონისძიებები ქვეყნის მასშტაბით გრძელდება. კეთილდღეობით, მშვიდობითა და ღირსების დაცვით ევროპისკენ, ამ სლოგანით მორგი ღონისძიება მარნეულში გაიმართა. მსმენელის წინაშე ქართული ესტრადის მომღარლები წარსდგნენ. მომარჯო ჩვენ სამშობლოს, თქვენ გენაცვალეთ მე. ევროპისკენ კოხტად და ლამაზად მიმავას. თავისი ტრადიციებით, თავისი კეთილდღეობით, მშვიდობით. ღირსები ევროპისკენ მივდივართ ჩვენ ჯერა ყარად და ძალიან მაგრად ამის და ვისაც არ ჯერა გაგვატაროს ბატონო ფიქრობ რომ ადამიანებს სწორედ დღეს არ გაუჭირდებათ საღი აზროვნებით და საღი მსჯელობით რომ მიიღონ სწორი გადაწყვეტილება. აქ ადამიანები მოდიან გააზრებით, იმიტომ რომ ხვდებიან, რომ ეს კონცერტი არ არის უბრალოდ იმიტომ, რომ ჩვენ რაღაცა მოვედით, ვიმღერეთ და წავედით. აქ ამ კონცერტს ლაიტმოტივად გაზდევს ის შემართება, ის პოზიცია, რომ ჩვენ ამ კონცერტებით, აი ესეთი ქართული სიმღერით, ქართული ნამღერით, ქართული სულისკვეთებით და იდენტობით უნდა შევიდეთ ევროპაში. ყველაფერი ეს ვიდეო მომავლის ისეთი ისეთი
მართალი გუნდის მხარდამჭერის შეძახილების სცენიდან ისმოდა გურჯაანშიც. ქართულ ოცნების მხარდამჭერ ღონისძიებაზე მომღერლებმა ხაზი გაუსვეს, რომ საქართველომ 26 ოქტომბერს ღირცეული არჩევანი უნდა გააკეთოს, რათა ქვეყანამ მშვიდობა შეინარჩუნოს. 26 ოქტომბერს უნდა მივიდეთ და ჩვენ ღირცეული არჩევანი გავაკეთოთ, რომ ნამდვილად შეიძლება ვიღაცებისთვის ხელწამოსაკრავია, მაგრამ მშვიდობის გარეშე ჩვენ აქ ვერ ვიქნებოდით. ამიტომ გაუმარჯოს ერთიანს, მთლიანს და მშვიდობიან საქართველოს. გაუმარ! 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 დღევანდელი გზავნილი ის არის, რომ ღირსებით და მშვიდობით შეარული ჩვენი ქვეყნისთვის არის აუცილებელი. თუ მშვიდობა არ იქნება, ნუ არაფერს აზრი არ აქვს. ასე რომ ამ ყველაფრით ჩვენ აუცილებლად შევარდ ევროკავშირშიც და ქვეყანასაც გავაერთიანებთ. ჩვენი გაკეთებული სწორი არჩევანი ახლა ისე როგორც არასდროს ჭირდება საქართველოს. ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით ბატონ ბიძინაიმენშვილს, რამდენი სიკეთე აქვს ჩვენი ქვეყნისთვის გაკეთებული. ამიტომ მე ვირჩევ და არა მხოლოდ მე დარწმუნებული ვარ, ყველა საღად მოაწრონი ადამიანი ირჩევს მშვიდობიან, ღირსეულ და დემოკრატიულ სახელმწიფოს. ძალიან მომწონს კონცერტი, დიდი მადლობა ამ კონცერტის ორგანიზატორებს და ხარს ვუჭერ ქართულ ოცნებას, იმიტომ აი ამ ბავშვებს მიდება არაცოდეს არ დავტარებ და არ წაიშალოს ენა მამულისათვის. დღეს ამბების ნახორცლად ჩვენს ვებგვერდზე რუსთავი 2.g შეგიძლიათ. თქვენ წინ სოფო ხანაშვილი გელით ბიზნესი ახლებით, მე კი ამით ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.